წავიდა პირდაპირ ეთერში, გადაცემის პირველ ნაწილში დავადგინეთ, რომ თქვა გრიპისგან დავიზღოთ თავს, რაღაცას დავლევთ. ხო, მე ხოიცი სუფსო, აგერ ხოიცი რაც მიდევს. კი, შენ დოლგარმონი გამოიე. მაგრამ ფაქტია, რომ გუშინ ძალიან შეგვაშინა მიწისძვრების სერიამ, რომელიც ძალიან ბევრ ქვეყანაში და ქალაქში მოხდა. ამიტომ ჩვენ მოვიწვით არჩეულებრი ადამიანი თეა გოდოლაძე, ის გახლავთ სეისმოლოგი და ძალიან მეშინიამა მისი, არ ვიცი, მონოლოგის, შეიძლება შეგვაშინა, შეიძლება დაგვაწყაროს. მოკლედ დროა მოვიწვით თეა და გაგარკვეს თუ რა ხდება პლანეტაზე. ქალბატონი თეა, თუ შეიძლება შემოგზანდით და ან შეგვაშინეთ, ან დაგვაწყნარეთ. მე მგონი თუ დაგაწყვარ. კი, გამარჯობა, დიდი მადლობა. დაგვაწყნარებ. მეცდები ყოველ შემთხვევაში. რა მოხდა გუშინ ეს რა იყო ამდენ ქალაქში? ამდენ ქვეყანაში ერთად შეირყა მიწა, ოღონდ ისე შეირყა თან. არა 3-4 ბალი. აბსოლუტურად ჩვეულებრივი რაღაც. მას უყვარს მიწისძვრები. არა მე მიყვარს, იმიტომ რომ სამსახური მაგას. მე მივხვდი მაგას. მაგრამ თქვენ არ ახართ მოხვედრილი ძალიან დიდ მიწისძვრაში ჩემსგან გასვლა. სად? რაჭაში. რამდენი ბალი იყო მაშინ? 6 და 4 იყო მაგნიტო და მაგრამ ნორტრი არ შეედრება. ნორტრი ხარ შეედრება. მაშინ მე ამერიკაში მოყავ. მე გეტყვი რომ მე 94 წელში მოვყევი ისეთ მიწისძვრაში რომელიც ვერ შეედრება რაჭის მიწისძვრას და ეს იყო 17 იანვარი. ეხლაც მასო დილის 5-ის ნახევარი. ერთი რიგის იყო რაჭას. ერთი რიგის იყო მაგრამ ეპიცენტრი იყო ჩემთან როგორც აქედან ეხა ხო ვარ დიხომში ცხეთა რო იყოს ეპიცენტრი. ესე იგი მთლიანად თელი სახლი გადააბრუნა მიწისძვრამ. ესე იგი მაცივარი დააგდო, კარადები დააგდო, მაგრამ სახლს არაფერი მოუვიდა. უბრალოდ გაი წერა ოდნავ კიდე შერაშებოდი ამ დროს აი მეძინა საყვარელო მეძინა მეუცევად გამაღვიძა აი რაღაცა ესეთმა რაღაცამ და ვეღარ მოვახდი არაფერი არ მოქსულია არაფერი არ მოქსულია საერთოდ ერთადერთი ფეხი გავიჭირე იმიტომ რომ შუშა ეყარა იატაკზე და გავიქეცი რა თქმა უნდა ყველა გარბის თურმე არ უნდა გაიქცე მე რე კი გვასწავლეს რა უნდა გავაკეთოთ ამასთან დაკავშირებით მე მოუყვები და ჯერ მოკეთ მე მოუყვები და მე ვიცი ეს რაც არის და სხვადასხვის აი ამ მიწისძვრის დამსახურება იყო ის რომ მე საქართველოსში დაბრუნდი ამასაც მე მოუყვები კარგი მოკლედ ეხლა დაუბრუნდით ეს საქართველოს და ესე ჩვენ პანიკას თქვენ რაჭაში უშუალოდ ზანებოდით აი მიწისძვრის დროს ექტემბერში 91 წელს ვიყავი მაშინ პატარა ვიყავი ძალიან მაგრამ დედაჩემს გავყავდი ჩვენ სეისმოლოგია და იქ ვიყავით ეპიცენტრში ფაქტობრივად როცა დიდი აფტერშოკი მოხდა 6 და 4 იანი აუ შეიძლება არ კონდათ იმ დროს შეიძლება ინფორმირებულები იყავით მე თქვა. აი ინფორმირებული, იცით როგორი რაღაცა შეში აუცილებელი. აი იაპონიაშიც მოვყევი დიდი მიწისძვრის დროს, მაგრამ ოდესაც ხარ დაცული. აი მე რატო ვთხარი, რომ ხომ არაფერი არ მოგივიდათ, ხო? არაფერი არ მოგივათ, იმიტომ რომ ოდესაც თქვენ შენობებიდან ხართ დაცული, ანუ შესაბამისად არის ეს თქვა აშენებული, გათვალისწინებთ იმ გარემო პირობებისა რა გარემო პირობებშიც ხართ, ხო? ჩვენ კიდე ეს ინფორმირებულებიც ვიყავით, რა უნდა გავაკეთოთ მიწისძვრის დროს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ის გავაკეთოთ. ხო, ერთი კითხვა მაქვს. მე როგორც ვიცი, წლების წინ სახლები შენდებოდა, ისინი აუცილებლად ითვალისწინებდნენ ამ სეისმურ რაღაცა კანონებს და რაღაცა კარკასული სისტემებით აშენებენ სახლებს. როგორც ვიცი, აი ამ საუკუნეში, არა, მიწურულ საუკუნის ბოლოს და წელს ეს ახალი კომპანიები საერთოდ არანაირ გამოკვლევას აღარ აკეთებენ და აშენებენ უბრალოდ ამ სახლებს. განა მე ვარ დაზღვეული, ვცხოვრობ ახალ აშენებულ სახლში, რომ მოხდეს მიწისძვრა დავინგრები. მე ვიცი ზოგიერთი კომპანია, რომელიც ამას აწრებს, ხომ? არ გავასახელო. აი, ხო, ანუ უმრავლესობა მე ვიცი, რომ არანაირ გამოკვლევას აღარ აკეთებს. შესაბამისად, იცით რა, უნდა იყოს მოთხოვნა. თუ თქვენ ხართ ინფორმირებული, აი ისე ინფორმირებულობაზე ლაპარაკი. ხო, თუ თქვენ ხართ ინფორმირებული, თქვენ გინდათ იყოთ დაცული, თქვა, აი მიწისძვრის პრობლემისაგან, ხო? თქვენ სადაც ყიდულობთ იმ სახლს. აი მაგალითად მე ვიყიდე სახლს, მივიდი და შევამოწმე. აჰა. თქვენ უნდა შეგემოწმებინათ. ხო, იცით რა, აი ნახე როგორ გრუნზია აშენებული, თქვა, როგორი რა როგორ არის. მე შეიძლება სტუმრად დაკვაგიშებდეს, ესე იგი. და ბევრი გვაქვს ეგეთი ადგილები, სადაც სახლის აშენება არ შეიძლება და თქვა თავაშენება. ყველგან შეიძლება სახლის აშენება, ოღონდ დაწოდეთ როგორ ვაშენებთ. ეს არის კონსტრუქცია, უნდა გავთვალოთ ისე, რომ აპრობლემა კარკასის და ხელოვნურ კუნძულებზე აშენებენ ხოლმე იაპონიაში სახლს, ხო? მაგრამ იაპონელი მაიცა როგორ აშენონ ეს სახლი. ხო, ნუ მაგათ იციან. კალიფორნიაშიც იციან როგორ აშენონ. არა აშენებენ და დაალეგება თავზე შენობები. ხო, თქვენ ხო იცით, აი თქვენ ხის კონსტრუქციები, აბსოლუტურად მსუბუქი კონსტრუქციები, რომელიც არის დაცული. აი მე სულ მიკვირდა ხოლმე როგორ შეიძლება ასეთი კონსტრუქცია იყოს დაცული. დაცული ეს კონსტრუქცია. სეისმურად არის მდგრადი. ეს იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერ თქვა, აი ნორტრიჯის რიგის მიწისძვრას ის აუცილებლად გაუძლებს. და თქვენ ერთადერთი პრობლემა ის გექნება, შეიძლება თქვა თქვენ ჭურჭელი გადმოვარდეს, ჭურჭელი და ამისგან არა ფსიქოლოგიური სტრესი ძალიან მაღალი. კარგი სტრესები ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკოთ, ჩემთვის ყველაზე აქტუალურია გუშინდელი ეს მიწისძვრების სერია. რა შეიძლება გამოიწვია მართლა ერთდროულად
ერთდროულად ვიძახი. მაშინ გუშინცი რატო არ შემატყობინა მე არც ერთმა საინფორმაციო წყარო, რომ გუშინციანაც მოხდა ვერ ქვეყანაში მიწის რა. ან იმის წინ კიდე გუშინ იყო ეს ყველაფერი. არ არის ხოლმე მარტო გუშინ. არის ხოლმე დღეები, როდესაც აი ძალიან ბევრია. ერთდროულად რაღაც მიწის ძრაში შეყარებული ადამიანები ხე პირველად უყვარს მიწის ძრაში ამიყვარული. არა, იცით რა არის? ძალიან საინტერესო მეცნიერება. ეს არის მიმდინა ვთქვათ მეცნიერების დარგი, რომელიც არის ფაქტროთ ამოცნობია, ვთქვათ დინამიკა ასე თქვა შესწავლილია ყოველ შემთხვევაში, მაგრამ აი რასაც თქვა პროგნოზი ხო, თქვა ამის პროგნოზი ვიცით რაღაცას ვულკანს ვაპროგნოზებთ ხო, თქვა კი. ა მიწისძვრის პროგნოზი ჯერ ჯერ დადესტები რა ევროპაში უკვე ორი თვით ადრე იციანო მიწისძვრის შესახებოდა. არანაირად. ეს არხების კი ნა, დერაზო, მე არა ვირთხები ვიღაცა მზიანი ამზები, თევზები, თევზებიო. ეხა კიდე 60-იან წლებში გადააგდო ის რაღაც ტერმინი, კი ესაა გამოვიყენა. 60-იან წლებში მიმდინარეობდა მას გასაკლებები ამერიკაში და ფაქტობრივად ამერიკა ასეთი იაპონიას ტიპი ასეთი ტიპის თქვა კლებების დაფინანსებაზე დიდი ხანია უკვე უარი თქვა. აზრი არა აქვს. ნანი წაიყვანა და ესმრება ხოლმე რაღაც. აი, ერთი კითხვა. შეიძლება რაღაცის გამოიყოს ეს ხოველი განერვიულებია. ეხა მეც მაკითხა, თია, მოკლედ ეს არის ჩვენი დედამიწა, ხვალი დედამიწა, რომელიც შედგება რაღაცა 7 ფილისგან, რომელიც ერთმანეთზე არის დადებული. ხო, რაღაც ესე უხეშად რო წარმოიდგინე და ეს ფილები ცოცხალი არსებები არიან, მოძრაობენ, რაღაც ჩხუბობენ ერთმანეთში, ეჯიკავებიან ერთმანეთს და ხდება მიწისძვრა, ხო? აუცილებლად. მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ საქართველოს არის ერთ-ერთი ფილის კიდეზე მოთავსებული, ხო? ანუ ყველაზე რისკი ზოლში ვართ, აი შეჯახების ზოლში ვართ. და რამდენი ვალიანი მიწისძვრა საშიშროება ელოდება საქართველოს რა რამ აი რაც გაფიქსირებულა თქვათ ჩვენაც ვიცით ხო აი მაქსიმალური დაღმაშენებიდან აღდგენა 9-10-იანი მაქსიმალური ჩვენ რა თქვა და რა კარგია ჩილე ჩილე ცინა ბალი და მაგაზე მეტიც არსებობს 9-10-ზე მეტი არა ხო? ნუ ახლა 11 და 12 ჩვენი სკალებით უკვე აი როგორი რაღაც არის თით აი თქვა ცადე დამიწად იქცევა და რაღაც ეს აი ანუ ყველაზე პიკისთვის მიგვიღწევია ჩვენ საქართველოს ხო, ახლა მაგნიტუდა 7-იანი იწევს 9-10-ს, მაგრამ ეს არის ეფექტი. ეფექტი. თქვენ შეგიძლიათ, აი თქვათ მაგალითად, ისეთი ძლიერი მიწისძვრა მოხდეს, აი როგორც მაგალითად იაპონიაში ხდება ხოლმე, ხო? თქვათ მაგნიტუდა 7-2, 7-3 და ასე შემდეგ. 9-0, 60 წელს. ეს არის ყველაზე დიდი მიწისძვრა, რაც კი კაცობრიობას დაუფიქსირებია ინსტრუმენტული სახით. ანუ აი ამ საუკუნეში თქვათ ინსტრუმენტი მაჩაიწერა. არა, ჩვენ არ გველოდება, იმიტომ რომ საბედნიეროდ აქაც გადავრჩით ისეთი შეჯახების ზოლი არ არის. არა, ჩვენ რა გველოდება? მაქსიმალი მაქსიმუმი რა არის თქო საქართველოს მაქსიმუმი რაც თქვა დაფიქსირებულია რაც მოხდა ხო ჩვენ ხო პროგნოზებს ვერ ვაკეთებთ ხო ეს 6.9 რაღაც ეს იყო 6.9 მაგნიტუდა 7 ეს იყო რაჭის მიწის რა 1991 წელს ეს იყო მაქსიმალური რაც კი კავკასიაში დააფიქსირა ანუ ფიდაზე ძალიან უხარიათ როდესაც ძალიან მე კავკასიას არის საშიში რეგიონია მთლიანად ხო სწორია კავკასიის ქედი მაგრამ აი ესეთი ძლიერი მიწისძვრა რომ მოხდა ლოს-ანჟელესში 94 წელს ძალიან გაუხარდათ იმიტომ რომ ლოს-ანჟელესი ფაქტიურად ზის ბომბზე იმიტომ რომ მან შეიძლება მოხდეს ცხრიანი ნებისმიერ დროს ეს რომ მოხდა გამონთავისუფლდა ენერგია ანუ როდესაც ეგე დიდი მიწისძვრები ხდება ჩვენ უნდა გვიხაროდეს ესე იგი ენერგია გამონთავისუფლდა ანუ ის ფილები აღარ ეჯიკავებიან ერთმანეთს. ხო, ეჯიკავებიან. ეჯიკავება ისეთი სიძლიერით აღარ აგრძელებენ. მაგრამ შემდეგ ეს დააგროვდება კიდე ენერგია, დააგროვდება, შეიძლება 100 წელიწადში, 200 წელიწადში, შეიძლება თქვა და ჩვენთან 1000 წელიწადში ახლომი ან 500-ში, თქვა დიდია ჩვენთან განმეორებადობის პერიოდი. მაგრამ აი, რაც შეეხება ამერიკას, თქვა იქ სადაც თქვენი ყავით, ხო? აი ეს იქ მიწა სულ ირწევა, იქ თუ მიწა კვირაში ერთი პატარა მიწისძვრა უნდა მოხდეს, აუცილებლად. უკვე როგორ არის, იცით, აი რესტორანში ვიჯექით, მახსოვს ცნობილი სახიობი და ჩარლზ ესტონი ის და სხვა ფრეგმენტია. შევირყიეთ და გავაგრძელეთ ჭამა. არაფერი. მაშინ რაჭის მიწისძვრა რო იყო, წამოვარდი ლოგინიდან და პირველი რაც შემთავს უთხარი, დავაწყარე. ალბათ მეზობელმა დაკეტა რკინის კარები თქო და გავაგრძელეთ. მე მივხვდი რომ სტიქის წინაშე მე უძლური ვარ აბსოლუტურად. და რა უმზადებული უნდა? თქვენ ის აი მომზადებული ინფორმაცია და რამდენად მომზადებული. რამდენად როგორ მომემზადოთ? და თქვა რამდენად დაცული ხართ. აი მაგალითად ახლა ანუ იმ ხელა მიწისძვრები არა გვაქვს, მაგრამ აი იაპონიაში როგორ არის? თუ იაპონია მომკლავს ხოლმე და ძალიან გაკარგულებია, კი. აი კონსტრუქცია როგორ ჯერ თ გორგოლაჭებზე აქვს სახლები უკვე ეს 10 წლის უკან კონდა ხო ჰორიზონტალური მიწისძვრაც არიან და ვერტიკალურისთვისაც როგორც ეს სახლები არის ისეთი აგებული ხო ისე არის მოწყობილი რომ ამ ბიძგებს თქო ახშობს აი სახლის თქო ვიბრაცია ხო იმ ბიძგებს აი თქო ახშობს რა ანუ როგორ თქო ესე ანეიტრალენს ანეიტრალენს ისე ხო ესეთი მარტივანაც და შემდეგ აი მაგალითად სახლში როდესაც შედიხართ თქვა ოჯახში ხო იქ ხო წიგნების თავები ხო ოჯახი გვაქვს ხო ყველა და ვიცი თქვა რაღაც თაროც კი თქვა მიმაგრებულია კეტელზე აი ლოს-ანჟელესშიც
ანუ ყველაფერი არის საჩი მიმაგრებული. ანუ ყველაფერი, აი გათვალისწინებული მაგალითად. არის აუცილებლად სასტუმროებშიც შედიხართ ხოლმე იაპონიაში. ხო, აუცილებლად დაგხვდება იქ, თქვა ნატურა, ან რაღაც ის ტიხელი. უნდა დამაგრებულია ის ის. არა, ნატურა არა. აიღოთ. გაგვთ ქართულად უნდა ფასკას, არა. კასკა. კასკა, ჰელმეტი, ქართულად. ჰელმეტი, კასკა. კონკრეტულად. რაღაცა არის, დოდოშ კარაკო.